Ღამემშვიდობისა პირდაპირ ეთერშია მედია კავშირი ობიექტივი. მე ვარ ჟურნალისტი ნინო რატიშვილი და თქვენ უსმენთ და უყურებთ გადაცემას ღამის სტუდია. დღეს ჩვენი სტუმარი გახლავთ გადაცემის პირველი ნაწილის სტუმარი გახლავთ ისტორიკოსი ბატონი მამუკა კარტოზია. გამარჯობა მამუკა. მოგესალმები ნინო, მადლობა მინდა გითხრა ამ უწევისათვის ვესალმებით ჩვენს მაყურებელს. პირიქით გმადლობ რომ მოხვედით ჩვენთან და ერთი თხოვნა მაქვს მამუკა სანამ ჩვენ საუბარს დავიწყებთ ხაზია გულბადრ ცხილაძის ადვოკატი უფლებადამცველი ლაშა გოლუბიანი და მოდი ვკითხოთ მას დავუსვათ რამდენიმე კითხვა. გამარჯობა. გამარჯობა მოგესალმებით. დიახ ძალიან ცუდი ამბავის მომსწრე გავხდით, ესე იგი, როგორი იმედი გქონდათ, რომ გულბადს მამის დატირების უფლებას მისცემდნენ. აი, როგორ ხსნით ამას, რა არის ეს? ეს სხვათა შორის არ ახალია, მიშას დროსაც აი ესე ატყუებდნენ პატიმრებს, ეუბნებოდნენ თუ რომ აი ეხლა 2 წუთში გაგიყვანთ, 5 წუთში გაგიყვანთ და ეს სადისტური დამოკიდებულება ძალიან ბევრს მერე ატყუებდნენ და ეხლაც ამ ვითარებაში ვარ, თქვენ ხო იმედი გქონდათ, რომ გულბადს გაუშვებდნენ? კი, სამწუხაროდ ქალბატონო ნინო, რაღაც მოლოდინის რეჟიმში ვიყავით, ოჯახს და მეგობრებს და მე და რა ყველა გულშემატკივრას იმედი გქონდა, რომ გადმოიყვანენ და რაღაც ბოლო წუთამდე კიდე არ კარგავდით იმედს. ამას ჯობდა თავიდანვე ეთქვათ, რომ ვერ ხერხდება ტექნიკური პრობლემების გამო და მოლოდინის რეჟიმში არ ვიქნებოდით ჩვენ და არ იქნებოდა გულბადი. ანუ ის ელოდებოდა ჩაცმული რომ წაიყვანდნენ დასამშვიდობებლად და აი ეს ალბათ სპეციალურად რაღაც ფსიქოლოგიური ზემოქმედების მიზნით გააკეთეს, იმიტომ რომ ალბათ, აი ზუსტად იგივე შტაბ-შეჯიბრება დაგვრჩა ჩვენს, იმიტომ რომ თვითონ გულბადმა რომ მოიკითხა შიგნით ციხეში, უთხრეს რომ აი საბადრაგო მანქანას ელოდებიან და გადაიყვანენ, ანუ ადამიანი გამზადებული ელოდებოდა და მოლოდინი ჰქონდა რომ გადაიყვანდნენ. აი ეგ არის ძალიან რო მოლოდინი გაუჩინეს და უბრალოდ ალოდინეს. აი მართლა ჯობდა თავიდანვე უარი ეთქვათ. ამის შემდგომ გულბადის წერილი გამოაქვეყნე მე Facebook-ზე, სადაც სუხარება გამოთქვა და არა ადამიანობა უწოდა სახელმწიფო სტრუქტურების მხრიდან ამ ქმედებას და ვეთანხმები რა თქმა უნდა, არა ადამიანობას არის და ამორალურობას არის. კანონის მიხედვით ჩვეულებრივად ჰქონდათ საშუალება გადმოიყვანათ, ერთადერთი რითი სახელმწიფო მიმართლა თავი არის ის, რომ რაღაც ტექნიკური საკითხების გამო ვერ მოხერხდა. რა შეიძლება იყოს ეს ტექნიკური საკითხები, მანქანა, ბენზინი, დაცვა თუ აი რა? ესე უჭირს სულ ამაყობს ჩვენი ხელისუფლება რომ რასაც აი ესეთი ცვლილებები პენიტენციურ სისტემაში და ესე გაუჭირდათ რომ მანქანა არ ქონდა ბენზინი. მიხდი აი მშრალად შემოიფარგნენ რომ ტექნიკური რაღაც პრობლემების გამო ვერ მოხერხდა გადმოყვანა. აი რა უნდა იყოს ტექნიკური პრობლემები გარდა იმისა რა თქვენ ჩამოთვალეთ რა. ბადრაგი, მანქანა და ბენზინი. ყველა ბადრაგი დაკავებული იყო და პატიმრებთან მიმაგრებული იყო თუ აი რა შეიძლება ყოფილიყო თუ არა. უბრალოდ არ თქვეს ის რომ არ გადმოვიყვანეთ თორემ რონდომებოდა თავისუფლად შეიძლებოდა გულბადის გადმოყვანა იქ და არანაირი ხელისშემშლელი ფაქტორი არ იყო. უბრალოდ როგორ წინა რეჟიმი აკეთებდა ხოლმე რაც თავში ვიაღნიშნეთ თქვენ რომ სრულ მოლოდინებს უჩენდა პატიმრებს და ალოდინებდა ხოლმე და შემდგომ აღარ გადაყავდა იგივე მეთოდი გამოიყენეს ამ შემთხვევაში. არ ვიცი, ძალიან ცუდია და გულბადის რაღაც გულდაწყვეტილი იყო, იმიტომ რომ მამა რომელზეც ბოლო 1 წლის განმავლობაში განსაკუთრებულად ზრუნავდა, იმიტომ რომ უფრო მეტ ზრუნველობას საჭიროებდა ძალიან ცუდ მდგომარეობაში იყო ჯანმრთელობის მხრივ და ის ადამიანი, ის საყვარელი ადამიანი მშობელი ვერ გააწილა უკანასკნელ გზაზე. აი ეგ არის არა ადამიანობა, მეც კი არაფერი. არა, ძალიან არ ვიცი რა ვთქვა, მართლა დავითრგუნე იცით და რატომღაც მიმაჩნია რომ ეს ჩვენი ბრალი ხო არ არა, ჩვენი რაღაც არა აქტიურობით, რაღაც არა უფრო უნდა მომთხოვნები ვიყოთ, უნდა დავიცვათ ჩვენი უფლებები, იმიტომ რომ დღეს თუ გულბადი ამ მდგომარეობაში ხვალ არავინ არ ვართ, ხო არაფრისგან. დაზღვეული აგერ დღეს 75 წლის ადამიანს ექიმს 5 წელი მიუსაჯეს, ესე იგი 80 წლის უნდა იყოს, რომ გამოვა ციხიდან. ისე რომ უკვე აღარაფერი აღარ არის გასაკვირი. მე ქალბატონინო, სულ არ მაინტერესებს მაგის პოლიტიკური შეხედულება, რა თქვენ თქვით. თან კადრები ვნახეთ, არ ვიცი ახლა იმ კადრებში რა ჩანდა ისეთი რომ 5 წლის გამოეკეტათ ეგ ადამიანი.
მაგრამ 5 წელი, ესე იგი 80 წლის ასაკში გამოვა ციხიდან, ხო შეიძლება დასაჯო, მაგრამ რაღაცა ზომიერება იქონიო, არ ვიცი მე, აი ჩემთვის. ანუ ეგ სწორედ რა. მიუხედავად იმისა, რომ რადიკალურად და კატეგორიულად არ ვეთანხმები და ვემიჯნები და საერთოდ აი ის შემადგენლობა მე მაგათ უწოდებ ნეოტროცკისტებს, ჩემთვის არის აბსოლუტურად მიუღებელი, მნიშვნელობა არ აქვს ადამიანის 75 წლის ასაკში 5 წლით, ესე იგი არ ვიცი რა გითხრათ მნიშვნელოვნად გეთანხმებით და იმაშიც გეთანხმებით რაც თქვენ თქვით რომ ყველა უსამართლობაზე ჩვენ უნდა ამოვიღოთ ხმა სოლიდარულები უნდა ვიყოთ და ამიტომ გაუვიდათ თავს იმიტომ რომ გადით ჩვეულებრივად ყველგან ეგ ნებისმიერ ადამიანს შეიძლება მიადგნენ და რაღაც უსამართლო გამოკეთდეს ხეში და ჩვენ თუ ხმა არ ამოვიღეთ ჩვენ თუ სოლიდარულები არ ვიყავით ჩვენ თუ არ მოვთხოვეთ ის რომ კანონი რაღაც სრული სიმკაცრით კი არა ამოქმედნონ და რაღაც ჯალათურად არამედ კანონი კი სადამსჯელო ღონისძიებები გამოიყენონ თუ ვინმე კანონს დაარღვევს მაგრამ კანონი უნდა სამართლიანი იყოს აუცილებლად მასში უნდა იყოს ეს სამართლიანობის და დამსჯელი არის კანონი მაგრამ მასში უნდა სამართლიანობაც იყოს უნდა იგრძნობოდეს აუცილებელია ეს ჩემი მოგონილი და თქვენი მოგონილი არ არის ხო ყველა კანონი და ყველა მუხს აქვს მინიმუმი და მაქსიმუმი ხო ნუ გამოიყენებ მაქსიმუმს თქვათ არის შემასწავლებელი გარემოებები და დამამძიმებელი გარემოებები ანუ მთელი რიგი შემასწავლებელი გარემოებებია რომლითაც კანონის მიხედვით შეიძლება ადამიანს კონკრეტული სასჯელი შეეფარდოს. თუ იქნა გამოკითხვა, დაკითხვა გულბაათის თუ ისევ ჯერ არ ყოფილა ხალბატონინო გამოკითხვა ველოდებით ანუ ექსპერტიზაზე გადაგზავნილი მის კომპიუტერი, ტელეფონი და ასე შემდეგ ანუ ორშაბათიდან მოვიკითხა უკვე პროკურატურაში დაბრუნდა თუ არა და ინფორმაციების ამოღება მოხერხდა თუ არა ამით ანალიზის შემდგომ გამზადებული კითხვებით ბრალდების ხარი ანუ გამომწიებელი და მე შევართ და მოხდება გამოკითხვა. ამ მოლოდინის რეჟიმში ვართ, ნახოთ რა მოხდება. უბრალოდ აი ჩვენ უნდა ვიყოთ ახლა აი იმიტომ კი არა რომ მე გულბაათის ადვოკატი ვარ. არამედ მე ვამბობ როგორც ერთი რიგითი მოქალაქე ამ შემთხვევაში და პირდაპირ ვაცხადებ რომ გულბაათი არის უდანაშაულოდ დაკავებული ყველაზე მძიმე ბრალდებით რაც შეიძლება ქართველ ადამიანს დააბრალო ჯაშუშობა და ღალატი სამშობლოში. აი ჩვენ თუ ამ ადამიანის გვერდით არ დავდექით და მადლობა თქვენ ამ თემის რაღაც საზოგადოებამდე მიტანისთვის და მეორე გადაწყვეტა რომ ამ თემაზე თქვენ საუბრობთ და მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ და გულბაათს მადლობა. კი, ანუ აუცილებელია რომ რაღაც ერთგვარი სოლიდარობის ჯაჭვის შექმნა გულბაათის გარშემო და ყველა იმ ადამიანის გარშემო ვისაც უსამართლობა შეეხება. ანუ გიორგი უძილაური, ირაკლი ჩიხლაძე, აი გაგლოები როგორც ირკვევა ეთაყვებით აბსოლუტურად. სოლიდარულები ერთმანეთის მიმართ, კი ბატონო. დიდი მადლობა ლაშა, ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის. იმედია, როცა მოხდება გამოკითხვა, ან იქნება რაიმე ახალი, ჩვენ ყოველთვის მზად ვართ, რომ ეს ყველაფერი საჯაროდ მოხდეს. რა თქმა უნდა, თქვენ გაუთქმელობაზე გაქვთ ხელი მოწერილი. რა თქმა უნდა, ამის გათვალისწინებით, ახლა თქვენ უკეთ იცით. ხო, საერთოები და გამომდინარე გარკვეული სახის ინფორმაცია ხდება. მაგრამ აუცილებლად უნდა რეგულარულად უნდა მოხდეს ამისი გაჟღერება და მივაწოდოთ საზოგადოებას ინფორმაცია. მე მართლა გული მწყდება რომ მე მარ ძეჟავ როგორ იწყებოდა სააკაშვილის სისხლიანი რეჟიმი. მართლა გული მწყდება სერიოზულად როგორც მოქალაქეს, როგორც საზოგადოების ერთ-ერთ რიგით წევრს. კიდევ ერთხელ მივესალმებით აქედან გულბაათს და გულბაათი ძლიერია და გაუძლებს. დარწმუნებული ვარ, მაგრამ ის ტკივილი ძალიან ტკივნეულია. არა, მე არის შემართებით არის, მაგრამ ის გულისკენა ბუნებრივია. გულისკენა იმით რომ ჯერ უკანონოდ და უსამართლოდ გამოკეთეთ. მე ასეთი მძიმე ბრალდება წაუყენეს და მოღალატე თუნდაც რომ ეს ადამიანი გამოიყვანო და მე ის რომ მამის დაკრძალვაზე არ მიწეს საშუალება დასწრებოდა. მართლა გულდაწყვეტილია, მაგრამ მიუხედავად ამ ტკივილისა ის მზათა იბრძოლა ბოლომდე. მე დარი კი ბატონო. კარგი, უსურეთ როდესაც ჩახვდებით ჩვენგან რომ გაუძლოს და იცოდეს რომ ის გვერდით ვართ. მადლობა თქვენ. ლინო შეიძლება მე მინდა ვისარგებლო შემთხვევიდან მართლა გამოთქვა დიდი წუხილი და სამზემარი უთხრა ოჯახს, იმიტომ რომ მე ვიცნობდი ბატონ ვიქტორს, ბატონ დოდოს, არის შესანიშნავი მეცნიერი, ღირსეული პიროვნება, თავის ქვეყნის პატრიოტი
და მისი ძალიან საკმაოდ აი ავადმყოფობდა, მაგრამ საკმაოდ პროდუქტიული იყო, ძალიან ბევრი ნაშრომები გამოსცა, ბრწყინვალედ ფლობდა გერმანულ ენას, რუსულ ენას და მისი ასე ვთქვათ შემოქმედების ბოლო შეიძლება ითქვას იყო ჰეგელის ლექსები რელიგიის ფილოსოფიაზე, უბრწყინვალესი ნაშრომი გამოსცა, თარგმნა გერმანულიდან და უამრავი კიდე საკმაოდ ღირსეული მე მინდა მივსამძებნო კიდევ ერთხელ ოჯახს ახლობლებს სრულიად საქართველოს დიდი მოაზროვნე დაკარგეს და მე მინდა გამოთქვა კიდე ჩემი პოზიცია და ვთქვა რომ რა თქმა უნდა მხარს უჭერ გულბათი არ არის აგენტი თქვა ჯაშუში არა რა თქმა უნდა არანაირად ხო და ვიტოვებ იმედს რომ იქნებ მართლა გაირკვეს სიმართლე და უდანაშაულო კაცი განთავისუფლდეს ჩემი სოლიდარობა გულბათ ხილაძეს კი ნამდვილად ნახოთ უბრალოდ მე მართლა კიდე ხას გავუსვამ მართლა გული მწყდება და მართლა შეწუხებული ვარ იცი იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ რა ეს ყველაფერი თითქოს თავიდან იწყება და ეს ძალიან ცუდია 14 წელი ხელისუფლებაში და აი ამ 14 წლის მიწურულს უკვე იწყებ ისეთ ნაბიჯების გადადგმას რაც ახასიათებდა მიხეილ სააკაშვილს და მართლა ვიცით აი დაბნეულია საზოგადოება იმიტომ რომ აი თვითონ ახსნა იმისა, ანუ დეფინიცია რა არის ჯაშუში და ჯაშუშობა რას ნიშნავს? რომ მესმის რომ საქმეს გრიფი დაადეს და ნუ არ შეიძლება. ესე იგი საქმეს გრიფია, გაუთქმელობის სასამართლო დახურული. აი წარმოიდგინეთ რა და აი ესეთი რაღაცეებით ხელისუფლება უფრო გვიქმნის ჩვენ ეჭვის საფუძველს. იმის მაგრად რომ იყოს ღია და ნუ არ სასაცილოა რომ ყველა მისი ქმედება თქვენთანაც ტელევიზიაში ტრანსპარენტული იყო, საჯარო იყო და ყველა მისი გამოსვლა, გნებავთის ლექციები, კონფერენციები და სხვადასხვა იყო საჯარო და აბსოლუტურად ყველა ინფორმაცია ხელის მისაწვდომი. ანუ იქ რაც ინფორმაცია ჟღერდებოდა, შესაბამისად შეიძლებოდა მოგეძია ნებისმიერი წყაროებით, ხო? ხელ მიგვიწვდებოდა ყველას და ხო და ეს არის ჯაშუშობა, აი არ ვიცი მე რა. და თუ ესე იგი წარმოიდგინეთ თვითონ ხელისუფლება რატო არ ფიქრობს იმაზე რომ თუ საიდუმლო ინფორმაციები ჟონავს თავის რიგებში მოიკითხოს ესე იგი თუ 4 შემთხვევა არის ესეთი ხო უცბად მაგრამ ნუ აი იცი თანამითი ამაყობს ხა გენერალობაზე მეცინება გენერალ მდინარედეს როცა მოусმენთ ისეთი ამაყია რომ აი ეს ნახე რა გააკეთა სახელმწიფომ და სწორედ ეს არის რომ აი ამ დროს უკვე ხელისუფლება ვერ ხვდება რომ თავის საწინააღმდეგოდ გავს ნაბიჯებს და აი ამის გადაფარვა ევროკავშირით და აი ნაციონალურ მოძრაობაში რა ხდება, რაში მაინტერესებს, რა ხდება და ვინ იქნება თავმჯდომარე ნაციონალური მოძრაობის, ხო და ევროკავშირიც ხა დამეთანხმებით, რაღაც ფაშისტური გადახრებია. სასწაულია რა. საერთოდ სასწაულია. საბჭოთა კავშირის ყველაზე ცუდი ვარიანტი ფაშისტური გადახრებით. აი ეს არის დღევანდელი ევროკავშირი. თქვენთანაც ობიექტივში ჩინური შემოსულა თურმე და ჩინური გავლენა გაიზმა, ეს ხო, რომ ესე იგი თინათი ხიდაშელი მას აქვს რაღაც თავისი ის რა ქვია არასამთავრობო ორგანიზაცია სამოქალაქო იდეა და ის მიიჩნევს რომ თურმე ჩვენ ჩინურ იდეოლოგიას ესე იგი ვეწევით ობიექტივში ობიექტივი არის აბსოლუტურად ქართული ტელევიზია და ყველას აქვს საშუალება ალბათ დამეთანხმებით რომ მოვიდეს როგორც სტუმარი და გამოთქვას თავისი აზრი და შეუძლია მოითხოვოს გარკვეული საათები თუ მას აქვს რაღაცა სხვა სათქმელი ამაზე წარავენ. ბატონმა დავითვალს ბრძანა რომ მოვიდნენ და ნებისმიერ შეუძლია. ხო, მაგალითად, ხო, მოდიოდა და იგივე ჩინური გადაცემები მამუკა ნაჭყებია. ის არ არის ობიექტივი. მადრის გადაცემები ნაჭყებია ძალიან საინტერესო გადაცემები. ძალიან საინტერესო და რატო ვართ ახლა ჩვენ ჩინური იდეოლოგია? არა, ისეთ ნუ კარგით ახლა ხიდაშელი ვინ არის ყველამ კარგად უჩვენა. აი ჩინური იდეოლოგია რაც ნიშნავს? რას ნიშნავს ხო არის ჩინური იდეოლოგია? მე წარმოდგენა არა. უნდა ვაგინო? ჩინური არ ვიცი ის რომ ხა ამას საქართველოსთვის მნიშვნელობა აქვს. ხო აი არ ვიცი რა ძალიან ბევრი ისეთი რაღაც ხდება. და ეს ქალბატონი იყო თავდაცვის მინისტრი და ერთ-ერთი ქალბატონი რომელიც საქართველოში პოლიტიკას ქმნიდა. წარმოგიდგენთ. მადლობა ვის და ბიძინას ხო? ესეთები და ის მისი პარტია კიდე რაც იყო. კი ბატონო. და სიზავ.
ეს ყველაფერი იყო და საქართველოში რაღაცა არეული სიტუაცია ალბათ ამეთანხმებით, ხო? თითქოს ყველაფერი ხელის გულზედებს და ჩვენ თუ ამას ვაჟღირებთ, ესე იგი ჯაშუშები ვართ, ვერ გავიგე და იმისი მიწებება, რომ თუ სიმართლის ვამბობ ნაციონალური მოძრაობის მომხრე ვარ, ეგ სასაცილოა რა. ესე იგი ოცნება ნაციონალებს გვეძახიან, ნაციონალები ოცნებას. არა, ის რაც არის ქართული არც მხარეს არ უნდა. და ამითი გადააქვს მიწებზე აღარავინ აღარ საუბრობს. მიწები იყიდება, ფასების დაკლება, ეს ხო სასაცილოა, რამაც დაიკლო, ყველა ფასმა აიწია. არ ვიცი კიდე რა გითხრათ, მართლმსაჯულებას და სასამართლოზე საერთოდ ლაპარაკი ზედმეტია აგერ სახეზია. და ყველაზე მთავარი კორუფცია. კორუფცია თურმე რეები ხდებოდა და ეხლა რა გარანტია რომ ეხლაც იგივე რაღაცები არ ხდება. მე კიდე რაზე მეპარება იცით ეჭვი, ეს თურმე რო კეთილდღეობაში ვარ, თურმე რო მარადიული მაისია საქართველოში და სუჭიტები ჭიკჭიკებენ და ამას დასავლეთში აღიარებენ. ესეც ალბათ რაღაც გარკვეული თანხის საფასურად ხდება ლობიზმი, აბა რა არის, ხო? იმიტომ რომ ძალიან შორს არის რა ობიექტურ მდგომარეობასთან. ერთი რაღაცა ნინო რა მინდა ვთქვა რომ აი რა თქმა უნდა ეხლა სიტუაცია ნამძიმეა და დაძაბულია ეს მარტო შიდა პრობლემებით არ არის გამოწვეული და ეს საგარეო პოლიტიკა, გარე პრობლემები ჩვენ კარგად ვიცით სამეზობლოში, რეგიონში და მთლიანად მსოფლიოში რა ხდება. ანუ აი პოლიტიკა ჩვენ ახლა გადაცემის დასაწყის სანამ შემოვიდოდით საუბრობდით რომ აი ტრამპის პროგნოზის უკვე არ შეიძლება რა უნდა გააკეთო და რა შეიძლება დაუშვათ ვინც დღეს ამის ქნის სოფლიო პოლიტიკაში ამერიკის შეერთებული შტატები და დღევანდელი მისი ადმინისტრაცია ხო ისე არა პროგნოზირებადი უკვე გვეშინია პროგნოზის თქმისაც ხო აი რა ხო ვერ არც ერთ ჩარჩოში და კატეგორიაში ხო რაღაცა მეთოდოლოგია რომ აი ერთი მეთოდოლოგიით შეისწავლო მეორე ანუ მეცნიერული მიდგომა ამას კონცეპტუალური მიდგომა ქვია დაუშვათ ხო რაღაცა ლოგიკური დასკვნა გააკეთო აბსოლუტურად ნიველირებული ვერაფერს ვერ გაგე იმიტომ რომ არ ჯდება არც ეს სტანდარტებში ხო იმიტომ რომ მეთოდოლოგია სტანდარტია მიდგომის რომ გაიგო როგორ გინდა და არ ჯდება იმიტომ რომ ვერ იტყვი ახლა ნებისმიერი ნორმალური და ვინც პატიოსანი და სინდისიანი პოლიტიკოსი ანგლებად პოლიტოლოგი ექსპერტი და ვერ იტყვის ძნელია საკმაოდ ამიტომ რო უყურებ დღევანდელ სიტუაციას იგივე აი ეს 14 პუნქტიანი ხელმოწერა შეერთებულ შტატებთან იქ ახლა მიდის ის რომ ის ვერ ჩავიდა იქ რომ ის 300 მილიარდ დახმარება ტყუილი არ არის ეს ფეიკია ეს ინფორმაცია ნუ იქ კიდე იმას რომ მაინც დავატყან 300 მილიარდის დახმარება არ არის ფეიკი ანუ არა განცხადება იყო რომ ვითომ ფეიკია ხო აი ბოლოს დღეს ვენსიც ვერ ჩავიდა შვეიცარიაში რაღაც ლოჯისტიკის პრობლემებია ხო აი ნუ რომ შევადაროთ ეს 14 დაუშვათ ავიღოთ რაც არის პუნქტი ირანსა და ამერიკას შორის შეთანხმების მიხედვით ფაქტიურად ჩათვალეთ რომ ეს არის ირანის უპირობო გამარჯვება ამერიკის შეერთებულ შტატებზე იმიტომ რომ ტრამპი ამას უწოდებს ხო ტრამპი ამას უწოდებს ომის შეწყვეტას და გამარჯვებას მაგრამ ვინც წაიკითხავს და ნახავს ო რეალურად არის აბსოლუტურად პირველ ყველაზე მთავარი უმნიშვნელოვანესი არის ის გახლავთ რომ ირანის ისლამური რევოლუცია რომ მოხდა 79 წელს და რამდენი წელია დაახლოებით 9 საუკუნე 50 წლის განმავლობაში ირანს ჰქონდა უმკაცრესი სანქციები და იმ სანქციების მოხსნაზეა საუბარი უკვე ირანს მოეცნება სანქციები ხო ეხა ეგეც არის გაყინული აქტივები დაუბრუნდება ირანს აქ თვალწები 20 მილიარდი 12 ეგრევე უნდა დაუბრუნდეს ნუ ის ინფრასტრუქტურის აღდგენა ამერიკის შეერთებული შტატების ჯარის გაყვანა ჰორმუზის სრუტიდან და დაუშვათ მიმდებარე და ასე შემდეგ ხო ეხლა 14 ყველა ეს პუნქტი თუ შესრულდა ეხლა ჩათვალეთ რომ ეს არის ირანის უპირობო მიღწევა რაც მას უნდოდა ამ წლების განმავლობაში ირანს ჰქონდა სერიოზული პრობლემები ხო გითხარით ამ სანქციების ფონზე და დღეს უკვე თუ ეს 14 პუნქტი შესრულდა ჩათვალეთ რომ ირანი რამდენიმე წელიწადში იქნება ერთ-ერთი წამყვანი სუპერ განვითარებული ქვეყანა იმიტომ რომ ირანს როგორც ჩვენ ვიცით არის უმდიდრესი ქვეყანა თავის
წიაღისეული და ნებისმიერი სიმდიდრით. უმდიდრესი ქვეყანა არის, უბრალოდ ერთი იყოს, რომ ეს ნანოტექნოლოგიები არ ქონდა და სამწუხაროდ ვერ ვითარდებოდა. შიდა რესურსებით ვითარდებოდა და არ ქონდა მაგის საშუალება. ეხლა მაგას თუ მიეცა იმის საშუალება, რომ მან თანამედროვე ტექნოლოგიები შეიძინოს და შეიტანოს, საკმო განვითარდება ალბათ და იაპონია თუ სამხრეთ კორეა თუ რა ვიცი, ჩინეთის დონეზე შეიძლება მივიდეს. იცით რა არის, არათან ტრამპის არათან მიმდევრულობიდან გამომდინარე, აბსოლუტურად აი ნამდვილად ძნელად პროგნოზირებადია, რომ ეს 14-ვე პუნქტი შესრულდება, საერთოდ შესრულდება. იმიტომ რომ დღეს ერთს ამბობს ხვალ მეორეს, დილით დროის მოგების ის არის დღეს ახალი ნიუსი, ახალი ამბები გვაცნობეს, რომ განთავისუფლდა კუშნერი და უიტკოფი და უკვე გადმოერთვებიანო უკრაინის თემაზე. ირანი ხო მოაგვარეს, ეხლა გადმოერთვებიანო და იქ ხო საერთოდ იქ რა ხდება უკრაინა-რუსეთის მიმართებაში. აი, ნახეთ, მთელი მსოფლიო არეულია. მოსკოვი იბომბება ნამდვილად. მოსკოვი ნამდვილად იბომბება, მოსკოვში ნამდვილად ბენზინის თემა, ნახეთ ალბათ საბიანინის მოსკოვის მერის განცხადება, მე მგონი უკვე სატალონო სისტემებზე გადადიან ხო მოსკოვში. დაიბომბა აი ნავთობგადამუშავებელი ქარხანები. ფაქტიურად ეს დრონების დარტყმა უკრაინული ხო მიდის აი ამ ზუსტი დარტყმები აქვს ამ ქარხანებზე. ძირითადად ურტყამენ ამ კი არ ურტყამენ სამხედრო ობიექტებს, აი ამებს ურტყამენ. დაუშვათ ეხლა ხო იგივე მოსკოვში ეხლა უზარმაზარი სააფეთქეს ქარხანა და ასე შემდეგ. ფაქტიურად რუსეთი წინააღმდეგობას ვერ უწევს და ვერც მუშაობს თავდაცვის სისტემა, ხო? ვერ უწევს თუ არ უწევს, იმიტომ რომ არა, არ უწევს, მაშინ უნდა გამართეს ატომ არ უწევს, ხო? ხო, ალბათ. ხო, ეხლა ეს ცოტა ისეთი თემაა რა. ეს უკმაყოფილებას იწევს. რა თქმა უნდა, ეხლა შიდა წრეებში ეხლა უმკაცრესი ცენზურაა თქვენ ალბათ იცით რუსეთში და ძნელია ეხლა იქედან დაუშვათ მოწინააღმდეგე ალტერნატიული აზრის გაგება, მაგრამ ჟურნალს ხანდახან სამთავრობო არხებში ფაქტიურად მასმედია კონტროლდება რუსეთის ფედერაციის ხელისუფლების მიერ, ნუ იქ ფაქტიურად აი პოლიტიკურ ჭრილში და გნებოდ პოლიტიკურ ველში, გნებოდ პანთეონში მას არ აყავს ალტერნატივა ერთიანი რუსეთი პოლიტიკური პარტია, რომელიც ფაქტიურად ცალსახად მართავს ერთმნიშვნელოვნად უმრავლესობა აქვს სახელმწიფო დუმაშიც და ხელისუფლებაში ეს პარტიული სისტემა არის. ნუ რეალურად არის იქ პოლიტიკური პარტიები, რომელიც ხელოვნურად შექმნილია და ვითომ ფსევდოოპოზიციურ თემას ქმნიან ეს კომუნისტური პარტია იქნება თუ იქ რაღაცა ჟირინოვსკის პარტია, ფაქტურად იქ ალტერნატიული არ არსებობს პოლიტიკური. და აი უკვე თვითონ არის ვერსიები, ვარაუდები და გამოჟონა ინფორმაცია მას თვითონ ეძინა ანუ ამ პარტიაშიც და სამხედრო მიმართულებითაც არის დიდი უკმაყოფილება. თქვენ იცით ალბათ ნინო რომ პუტინი იძულებული იყო რომ თავდაცვის მინისტრი შეეცვალა და თავდაცვის მინისტრის შეცვლას მოყვა უზარმაზარი იქ დაჭერები. ყველა თითქმის მინისტრის მოადგილე თავდაცვის მინისტრის გენერლები, რუსეთის გმირები, არმიის გენერლები ბოლოჩინია. მეტი უკვე არ არსებობს, ხო? წარმოიდგინეთ ეს ხალხი დაიჭირეს. დაჭერილები არიან და რაზე? კორუფციაზე. ბოლოს ეხა დაიჭირეს შოიგუს მარჯვენა ხელი, მის უერთგულესი თანაშემწე გენერალი ცალიკოვი, რომელსაც დადასტურებულად ედავებიან 60 მილიონი დოლარის ეს რაც დაუდასტურდა და რაც არ დაუდასტურდა წარმოგიდგენია თქვენ. თანამდებობაში. ხო, აი ფაქტიურად მიდის ომი, რუსეთი ეომება 50 თუ 53 ქვეყანას და ამ პერიოდში რუსეთის არმიაში ყვავის კორუფცია. როდესაც ახალი მინისტრი მოიყვანეს ბელოუსოვი, ეს უპატიოსნესი პიროვნება სხვათა შორის ეკონომისტია, მედავითნე და სტიქაროსანია. კი და ეს კაცი მოვიდა, მოიყვანა თავის გუნდი, ანუ ეკონომისტები და დღესაც სწავლობენ სად დაიკარგა ამდენი ფული. მისი მოადგილები წარმოგიდგენია თუმცა თავდაცვის სამინისტროს მაინც პროფესიონალები უფრო ჭირდება. თავდაცვის არა, აქ როგორ არის, იცით, იქ არის გენშტაბი და თავდაცვის სამინისტრო, ხო. გენშტაბში თქვენ როგორ რამდენი გენერლები დაიჭერეს? რამდენი გენერალია დაჭერილი? იმაზე რა ქვია, ღალატზე თუ სხვა და კორუფციაზე უამრავი და
მე მგონი ახლა შეჩერდა, იმიტომ რომ შეიძლება ამან ჯარში ბუნტი და დაპირისპირება გამოიწვიოს. ანუ მე რას ვამბობ, იცით, არ არის გამორიცხული თუ ასე გავზრდა რუსეთში დაპირისპირება ელიტების, ანუ შიდა დაპირისპირება, მაგალითად იყო ერთ-ერთი წარმომადგენელი, არ ვიცი, იცით თქვენ ალბათ, ეს არის დიმიტრი კოზაკი, რომელიც იყო ერთ-ერთი გავლენიანი ფიგურა და ადმინისტრაციის ხელმძღვანელის მოადგილე, ბოლოს თორე ვიცე-პრემიერი იყო მანამდე და სერიოზული ლენინგრადის გუნდის წევრი, პუტინის უახლოვდა ის წავიდა გადადგა რაღაც უთანხმოების გამო ამ უკრაინის თემასთან დაკავშირებით. ასე რომ იქაც ასე მარტივად არ არის საქმე. არა, თუმცა ესე ცალსახადაც არ არის, რომ კრემლმა დათმოს და მოითმინოს. არა, რა თქმა უნდა, ეხლა კრემლის დათმობა, ეხლა რუსეთ-უკრაინის საომარი, რასაც ეძახიან სპეციალური საომარი ოპერაცია მოქმედება არის უკვე იმ სიტუაციაში მივიდა, რომ ფაქტიურად წყდება უკვე რუსეთის სახელმწიფოს ყოფნა არ ყოფნის საკითხი. იქ თუ ეს წავიდა და რუსეთმა ვერ მიაღწია იმას, რაც მას უნდა, არ არის გამორიცხული, რომ უკვე რუსეთში თვითონ შიგნით დაიწყოს არეულობა, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს უკვე თვითონ შიგნით დაშლა. შიგნით ხო და ეს კატასტროფა იქნება, იცით, ახლა ასე მარტივი არ არის, რომ უხარიათ, დაიშლება, საბჭოთა კავშირის დაშლა, ხო ხედავთ რა გამოიწვია, ხო? ხოჩერის მერაბ კოსტავა ამბობდა ძალიან ხშირად, რომ რუსეთის ფედერაციის დანგრევა ეს იგივეა, რომ მაღალსართულიანი სახლის ქვეშ ცხოვრობდა და მიწისძვრა მოხდეს და ეს მაღალსართულიანი სახლი ჩაესო მახსოვს, რომ ესე მეუბნებოდა. მართლაც ესეა. არ ვიცი ხა რამდენად აქამდე მიიყვანს პუტინი. სხვათა შორის ძალიან თუდად მენიშნა კი არა, აი ძალიან შედრწმუნებული ვიყავი, როგორც მართლმადიდებელი, როცა კიევის პიჩორის ლავრა დაიბონა. ხო, ნუ ეს საერთოდ არ მე რატომღაც დარწმუნებული, იცით რა არის, უკრაინული მხარე, ეს ზელენსკის მხარე, ისე უდიერად ექცეოდა ამ ლავრას, რომ მე თვითონ მართლმადიდებლობა. რა თქმა უნდა და აი აქ ლავრა რომ მე მაგალითად მე ესე მგონია დარწმუნებული ვარ, რომ სწორედ მათგან არის დაბომბილი, იმიტომ რომ მათთვის ზელენსკისთვის და მისი გარემოცვისთვის კი ეს პიჩორის ლავრა არაფერს არ წარმოადგენს, გესმით? ზელენსკი არ არის მართლმადიდებელი, მისთვის ეს არ არის მტკივნეული, მისთვის არ არის ეს რაღაც სისხლისმიერი და სულისმიერი, არა ტკივილი არ არის მისთვის და მე რატომღაც გონია, რომ განაიმიტომ რომ რუსეთი ის არის, რა ქვია, ადვანჩიკ როგორც არა, უბრალოდ ამათგან უფრო და აი ამ დაბომბვას მე მოყვა უკვე რუსეთში მოსკოვზე ეხლა აი იგივე რელიგიური თემა რაც თქვენ სწორად აღნიშნეთ, იმიტომ რომ ამ რუსეთ-უკრაინის სამხედრო დაპირისპირება არა მარტო სამხედრო პოლიტიკურ დაპირისპირებაში გადავიდა, არამედ მორალურ ზნეობრივ კატეგორიებში. ეს უკვე რელიგიური დაპირისპირებაც იყო მართლმადიდებლობა შორის და ნახეთ რეებს აკეთებდნენ. ნუ ახლა მაგის რა თქმა უნდა, აი ამაზე რზენე, ხო? სიტყვა ამ ყოფნის რაც ეკლესიებში აკეთეს და ეს ყველაფერი ხდებოდა უკრაინის ხელისუფლების დავალებით, ხო? მისი ხელდასმით ხდებოდა, ეხლა ეს არახალია და ნუ არ ვიცი ახლა მაგის განმეორებაც მიჭირს ეს პიჩორის ლავრა რუსეთისთვის უფრო მნიშვნელოვანი იყო ვიდრე უკრაინისთვის. ნინო, რა თქმა უნდა, ახლა ისტორიის ანალებში ვერ შევალ და შეიძლება ახლა არაერთხელ მithქვავს და დღესაც გუშინაც მქონდა გადაცემაში და იქაც ვამბობდი, რომ აი ეს ისტორიული პარადიგმები და ისტორიული მიმოხილვა უკრაინა და რუსეთის დამოკიდებულება, იგივე ტერიტორიული სიტუაცია რაც იყო და თვითონ უკრაინის სახელმწიფოებრივი ჩამოყალიბება, ეს ყველაფერი რუსეთის იმპერიის და მე რუსეთის ფედერაციის დამსახურებაა. არა მარტო უკრაინის, საქართველოსიც დაუშვათ, სომხეთი, აზერბაიჯანი, ყველა მოკავშირე საბჭოთა კავშირი შედგებოდა 15 მოკავშირე რესპუბლიკისაგან, ხო გვახსოვს არა? 15 მოკავშირე რესპუბლიკა. ყველა ეს რესპუბლიკა აღმოცენდა რუსეთის იმპერიის დანგრევის შემდგომ, 1917 წლის შემდეგ, ხო? ასე იყო. აი ეს რა კონფიგურაციითაც ისინი მოვიდნენ
საბჭოთა კავშირის დანგრევამდე. ხო იყვნენ ყველანი რესპუბლიკები და თავიანთი ტერიტორიები ჰქონდა. ეს ყველაფერი ტერიტორიები შეიქმნა საბჭოთა პერიოდში. ანუ, როდესაც ეს ქვეყანები, ეს მხარეები გახდნენ საბჭოთა კავშირის წევრები, ანუ რესპუბლიკები. იმიტომ რომ მთელი შუაზია, ხო, დაწყებული ყაზახეთიდან დავტოვებული თურქმენეთამდე არ არსებობდა. რუსეთის ფედერაციაში იყო სახანოების სახით. კარგით, მაგათ თავი დაუნებო. საქართველოს ვიღოთ, ხო? საქართველოს ხო ნელ-ნელა შევიდა რუსეთის კარგით ეს დაგვიპყრო რუსეთმა ამბობთ რომ დაგვიპყრო და ეს გასაგებია კი ბატონო მაგრამ მოდი აჭარის თემა ვიღოთ სამხრეთ საქართველოს ავიღოთ რუსეთ თურქეთის ომების შედეგად ხომ დავიბრუნეთ ჩვენ დაკარგული აჭარა ხო ხო ის დაჭარა მე სად წავიდა ხო არ წასულა სადმე ხო დარჩა საქართველოს თქვენ ხომ იცით რომ ყველამ ხო იცის რომ იმდენად თურქები ცდილობდნენ აჭარის არ დაკარგვას და რუსეთ-თურქეთის ომები 4 საუკუნე გრძელდებოდა და მე-19 საუკუნეში სულ რუსეთ-თურქების ომი იყო და თვითონ მეორე მსოფლიო ომში თურქები მაინც გერმანიის მხარეს იყვნენ ხო და აი როდესაც ეს ომი ყარსის ხელშეკრულებაში აიძულეს მაინც ის რომ აი ეს ერთ მუხლი აჭარის ავტონომიის ეს თურქების მოთხოვნით გაკეთდა ყარსის ხელშეკრულებამდე მარტის ხელშეკრულება მოხდა საბჭოთა რუსეთსა და თურქეთს შორის და იქ ართვინი იქ იყო როგორი მოცემულობა იყო იცით ან ართვინი არდაგანი და ართვინი რომელიც შედიოდა სომხეთში ანუ რუსეთის შემადგენლობაში იყო და უნდა დაეთმოთ ან აჭარა და ბოლოს ისე გამოხდა რომ სტალინი ამბობდა სტალინმა უთხრა ორჯონიკიძეს რომ ეს რა მძიმე ის მოგვიწეაო მაშინ სტალინი ნაციონალებათა მინისტრი იყო რომ ძლივსო დავიბრუნეთო ეს აჭარაო ხო იმიტომ რომ არა გამორიცხული იყო მაგრამ ის მაინც მოაყოლეს რომ აჭარაში თვითონ თურქებს შეეძლოთ უბაჟო ანუ იმის თავისუფლად მიმოსვლა ბათუმის პორტში და რომ კულტურულ ავტონომია მიეცათ აჭარაში მცხოვრები ქართველებისთვის და იქედან მოდის რომ აჭარას აქვს დღეს ავტონომია, აი ყარსის ხელშეკრულებიდან, რომელიც არის უვადო ხელშეკრულება, ხო და აი რის თქმა მინდა და აი ეს აქედან გათვალისწინებით, ხო, ჩვენ დღევანდელი ხედვით, ხო, წარმოვიდგენთ ახლა რამხელა გავლენა შეიძლება იქონიოს აი რეგიონალურმა ფაქტორმა. დღეს ახლა რუსეთ იგივე ახლა რომ დაუბრუნდეთ რუსეთ-უკრაინის საომარი მოქმედებებში, რუსეთი რასაც ითხოვს ის ტერიტორიები დაუშვათ. ნუ ვთქვათ რომ მისი ტერიტორიები იყო, ხო, რომელიც მე-18-მე-19 საუკუნეებში რუსეთის იმპერიამ შემოიერთა და თურქეთის ანუ ოსმალეთის იმპერიას წაართვა და რეჩპოსპალიტა, ანუ იმ ადგილებში დღესაც საომარი მოქმედება მიმდინარეობს, იყო რეჩპოსპალიტა სახელმწიფო ჩამოყალიბებული, რომელიც ევროპის დაახლოებით 9 ქვეყნის ტერიტორიაზე იყო განთავსებული და მეფე ყავდა და საოცარის იყო მეფეს ირჩევდა სეიმი, ანუ პარლამენტი, ნუ კონსტიტუციური მონარქიის ფორმა იყო, ძალიან საინტერესო წარმონაქმნი იყო სახელმწიფოებრივი და აი ზუსტად ამაზეა დღესავე რომელ უკრაინულ ქალაქია ოდესა ეხა ყველამ ძალიან კარგად ვიცი ოდესა და ყირიმი როგორ არის რა თქმა უნდა ყირიმი არა იქიდან დაიწყო რუსეთის მართლმადიდებლობა და აი ზუსტად თურქული უფროა ეს ვიდრე უკრაინული თურქების ხელში იყო და ასე მთელი ევროპა თურქების ხელში აიღეთ ბულგარეთი აიღეთ რუმინეთი დღესაც გავლენა არის კაცო თურქული მთელი ევროპა იყო ფაქტიურად ოსმალეთის რა თქმა უნდა ოსმალეთის იმპერია ჩამოყალიბდა 1299 ანუ 1000 რამდენი 8 საუკუნე თითქოს დაინგრა მეორე 1918 წელს ხო ანუ პირველი მსოფლიო ომი იქაც შეცდომა დაუშვეს მათ რომ ანუ მაშინ თურქებიში ახალგაზრდა თურქები ერქვა სამი ფაშა მართავდა თურქეთის ხელისუფლებას მათ რომ აშკარად პროგერმანული პოზიცია არ დაეკავებინათ ხო ანუ ანდატის საწინააღმდეგო თურქეთი ისევ დარჩებოდა იმ ქვეყანა როგორც იყო და ეს იმპერია ხო და აი ეს მოხდა დაინგრა და მე ეს თურქეთის ტერიტორიები ოსმალეთის რაც იყო და გერმანიის ევროპამ და მსოფლიომ გადაინაწილა აბა რა უნდა ბრიტანეთს პალესტინაში ხო პალესტინა იყო იმპერია ოსმალეთის და ბრიტანეთს შეხვდა სირია თურქეთში იმას საფრანგეთს შეხვდა და ესე დაინაწილეს მათი ტერიტორიები სამანდატო ფრანგული გავლენა ძალიან ძლიერი იყო თურქეთში რა თქმა უნდა ფრანგებმა აიღეს ხო ფრანგებმა ინგლისელებმა ძირითადად მათი ეს
ხო და რის თქმა მინდა ნინო აი ეს მორალური თემა შემოვიდა ხა რელიგიური ფაქტორი დაუშვათ რუსეთსა და უკრაინას შორის დაპირისპირებაში მე დარწმუნებული ვარ რომ დაუშვათ უკრაინაში რო არ ყოფილიყო აი ხელისუფლებაში მართლმადიდებლური დაუშვათ ყოფილიყო შეიძლება ასეთი დამოკიდებული არ ვიცი ხა ის შემიძლია თვითონ არა პირველი რა თქმა უნდა ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ათეისტები არიან ეხლა თქვენ წარმოვიდგეთ ყველაზე სასაცილო ტრაგიკომიკული რა არის იცით რომ დღევანდელი უკრაინის ხელისუფლება ადიდებს და ხოტბას ასხამს მეორე მსოფლიო ომში აი ბანდერელები და ნაციონალი აი საოცარი არ არის ზელენსკი და მისი მთელი კამარილია ვინც არის ხელისუფლებაში უმეტეს ხო ებრაული წარმოშობის არიან რა გაჭირვება და ტრაგედია გადაიტანა ამ ერმა და ზუსტად იმ ხალხის ვისაც ესენი დღეს ძეგლებს უდგამენ და ამბობენ რომ უკრაინის გმირები იყვნენ წარმოგიდგენიათ ეს წინი ის ხოჩურის ომის დროსაც ყველაზე ბევრი ესეთი პოლიცაი რო ეძახდნენ იყვნენ უკრაინელები რა თქმა უნდა ცინიზმი ხა წარმოგიდგენიათ თქვენ წარმოგიდგენთ აი ესეთი ძალიან საინტერესო მომენტი იყო როდესაც გერმანია საბჭოთა კავშირის ომი დაიწყო ეხლა იცით გერმანელები როგორ პედანტები და მოწყობილი და ისე ჩამოყალიბებული ერია ხო ეხლა მაგას ვერ დაუკარგავ და გეგმა ქონდა შემუშავებული ნუ ეს ბარბაროსა ოსტი და ბარბაროსა ნუ საომარი და იქ გათვლილი იყო თვითონ როგორ უნდა ეცხოვრა და როგორ უნდა ემართათ ეს ტერიტორია ხა უზარმაზარი კონტინენტური ტერიტორია იყო და ანუ დაპყრობილი საბჭოთა კავშირის ტერიტორია იყო დაყოფილი კომისარიატებად. კომისარიატი, ანუ რეგიონები, დაახლოებით 5 კომისარიატი უნდა ყოფილიყო და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი კომისარიატი იყო უკრაინის კომისარიატი და ამ უკრაინის კომისარიატმა მუშაობაც დაიწყო, ოფიციალურად მუშაობდა, ფულსაც ჭრიდა, თავისი ფული ქონა, კაცო და თავისი სტაფი ყავდა და თავისი წარმომადგენლობით ყავდა რა. ალფრედ კოხი იყო ასეთი, რომელიც ამ გენერალ გუბერნატორი იყო ამ კომისარიატის რა. და ეს კოხი გერმანელი ხურამუწესრიგებულები არიან და ეს კოხი მე ამზადებდა ყოველთვის რაღაც დოკუმენტაციას და აგზავნიდა სამინისტროში იმპერიის და ანგარის აბარებდა და ძალიან საინტერესო წერილებია ესენი გამოქვეყნებულია მაგრამ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო ესენი ამასთან ერთად დაკვირვებასაც აწარმოებდნენ იმიტომ რომ მათთვის ახლა უცხო იყო რუსი, უკრაინელი, ფრანგი, უკაცრავად ყაზახი, თურქმენი, ქართველი უცხო იყო მათთვის და აი ზუსტად აქ კოხი ძალიან ისეთი მეცნიერული დაკვირვები წერდა და ერთ-ერთ წერილში წერს რომ უგზავნის ეუბნება რომ კაცო საინტერესო ფენომენია ეს უკრაინელებიო და უკრაინელების კარგად დამუშავების შემთხვევაში მათ შეიძლება გამოვიყენოთ რუსების წინააღმდეგ ხო წარმოგიდგენიათ ხო და ხო აი ზუსტად თქვენ ნათქვამი და ზუსტად იყენებდნენ უკვე უამრავი უკრაინელი ჩადგა მათ ხო აი ამ უბრალოდ კავკასიის კომისარიატიც იყო უკვე გადაწყვეტილი დანიშნული იყო არნო შეკედანცი მაგრამ ვერ მოასწრო რომ დაეპყრო კავკასიაში შემოსულიყო უკვე კომისარიატი თბილისში უნდა ყოფილიყო ხო თბილისში უნდა ყოფილიყო ხო და აი ესეთი კი ბატონო ჩვენ ვისაუბრეთ ამერიკა, ირანი, რუსეთი, უკრაინა, ისრაელი. ძალიან სერიოზული მომენტია. თითქოს რაღაცით უკმაყოფილები იყვნენ ტრამპით და ესე გამოიწვია მათი გაგზავნა. ეხლა რა მინდა თქვენ რომ გითხრათ, აი ამერიკის ნუ მე-20 საუკუნეა ვიყოთ, ხო, 47 პრეზიდენტია ტრამპი. ყველაზე პროებრაელი პრეზიდენტია ტრამპი. ყველაზე. ხო, ამაში ჩვენ დავხვდებით ცალსახად და ერთმნიშვნელოვნად ერთ-ერთი თავარი ფაქტორი ისიც რომ ვერცერთმა პრეზიდენტმა ვერ გაბედა და ტრამპმა ხო ის დედაქალაქი რომ გადმოიტანა თელ-ავივი და იერუსალიმში. და ეს გაბედა მან ვერ გაბედა ისეთმა ქორმა როგორც რონალდ რეიგანი იყო. ამით ყველაფერია ნათქვამი. მაგრამ აი უყურეთ ახლა დამოკიდებულება დღე აი ეს 14 პუნქტიანი ხელშეკრულებაში დაპირისპირება სერიოზული ისრაელის ანუ ნეთანიაჰუსი მაგრამ ჩვენ გავიხსენოთ ერთი მომენტი როდესაც საომარი მოქმედება დაიწყო 28 თებერვალი იყო ხო ვერ ნახეთ რომ ისრაელმა ვერაფერი ვერ გააკეთა ანუ ირანთან საწინააღმდეგო თუ ამერიკა რო არ და განცხადებებს აკეთებენ ხო არა ომ საომარი მოქმედება რო დაიწყო ხო ჭირდება ამერიკა ჩვენ გავაგრძელებ მაგისმა საამაყო რკინის გუმბათმა იმუშავა ანუ ეს რკინის გუმბათი რომელიც იჭერს იმას და ვერაფერ ამერიკა რო არ ჩარეულიყო იქ სერიოზული პრობლემები ექნებოდა ხო
ეხლა აქ ნეთანიახოს მეორე თავისი მომენტი აქვს, იმიტომ რომ ნეთანიახო როგორც იცით, რომ ჰააგის მიერ გამოცხადებული სისხლის სამართლის დამნაშავედ ეს ერთი და მეორე თვითონ ქვეყანაშიც აქვს რამდენიმე სისხლის სამართლის საქმე აღზრული. ნებისმიერი მოცემულობით, ნებისმიერი კონფიგურაციით ნეთანიახოს მისი წასვლა უკვე სერიოზულ პრობლემას შეუქმნის თავის თავს, ანუ თვითონ დაუდგება პრობლემა. ამიტომ ის ბოლომდე იბრძვის და ეხლა თქვენ როგორ გონიათ ამერიკას ისრაელი დაუპირისპირდება და ამ თავის უერთგულეს მოკავშირეს დაკარგავს, ეს ხო გამორიცხულია, ხო? ამერიკის გარეშე ისრაელი ვერაფერი ვერ იქნება. არა, თუმცა იმუქრება თქო, იმიტომ რომ რაკეტა განცხადება ერთი არა, ეს არის პოლიტიკური კაკაფონიის, ხო, ეხლა თქვენ აი აქ იყო დღეს ნაფტალი ბენეტი ახსენეთ და გააქტიურდა ეს ყოფილი პრემიერ-მინისტრია, ყოფილი პრემიერ-მინისტრი, რომელიც ოპოზიციაშია, მისა და ლიკუდის პარტიას შორის, და მან განაცხადა პირდაპირ, რომ მათ აქვს, მას ქონდა შემუშავებული ასე 8 ფეხას დოქტრინას ეხოდა ეს არის ზუსტად კი ბატონო თავია მთავარი და არა ის საცეცები ის დაუშვათ ჰამაზი ჰეზბოლა და ვიღაც თავი ეს ირანი და ჩვენ ირანს არ უნდა ჩამოვცილდე და ანუ ირანი უნდა გავანადგურო და არა ეს საცეცები ეხლა რო ებრძვის ლიბანში დაუშვათ ჰეზბოლას და ხო ფაქტურად საომარი მოქმედებაა დღესაც ხო და ამიტომ ეს კიდევ ერთხელ გამოიწვია რა მიცით ნინო მე როგორც ვფიქრობ ჩემი აზრით მაინც ისევ ტრამპის არაადეკვატურმა პოლიტიკამ და მისმა რა არის ისეთ პოლიტიკა შეიძლება პოლიტიკა გარკვეულ პერიოდში იმპროვიზაციად არის პრაქტიკული, მაგრამ აქ როგორი მომენტია, იცი, უნისონში უნდა მოვიდეს თეორიული მედიტაცია პრაქტიკულ იმპროვიზაციაში. ცალ-ცალკე არ შეიძლება ეს ერთმანეთს ავსებს ორივე. კი, მაგრამ აი ეხლა ეს სამწუხაროდ, ხო, ეს სამწუხაროდ ვერ ხდება, არ აკეთებს, ან ვერ აკეთებს. ამიტომ არის აი ესეთი ხო ხედავთ როგორი სიტუაცია, არა პროგნოზირება. ძალიან არეულია მთელ მსოფლიოში ვითარება. აი არეული კი არა, გაუგებარი სიტუაცია, ხო, აი ძალიან რთულია შეიძლება უბრალოდ ეს დოკუმენტურად წარმოადგინოთ როგორ თქვენ აი მაგრამ რატომ და რისთვის და რა იქნება ხვალ ძალიან რთულია ხო აი ეს არის არაპროგნოზირებადი აბსოლუტურად რეალურად და ამიტომ არის რომ დღევანდელი ხელისუფლების დაუშვათ ჩვენზე რო ვისაუბროთ იგივე კავკასიაში დაწყებული სიტუაცია, ეხლა ხალხი ატარებული. ეს ცალკე აზერბაიჯანის სისტემა. აი ხა უბრალოდ რა არის იცით, აი აქაც კომიკური სიტუაცია, აი გავოგნებული ვარ, აი გამოდიან ამბობენ, აი პაშინიანმა ეს ბიჭო გასაგებია ყველაფერი, მაგრამ აი ეს ხომ თამაშია ყველაფერი და რატომ იცით? აი ელემენტარულად არც ეს კითხვა არ ებადება. ვინც ამბობს, აი პაშინიანმა მოიგო ევროკავშირის გზა გაიხსნა. თქვენ დალოცვილებო. უზარმაზარი რუსის ჯარი უდგას გიუმრიში, ყოფილ ელენაკანში. რომელი ევროკავშირზეა საუბარი, როდესაც უცხო ქვეყნის ჯარი გიდგას. ევროკავშირის მოთხოვნა რა არის? პირველ რიგში უნდა იყოს ევროპის ტერიტორია. ნუ კარგით, დახუჭეს თვალი და თქვენსნო, ნუ სომხეთი არის ევროპა. მეორე მოცემულობას რას უშვები, რომ რუსი ჯარი დგას იქ? უზარმაზარი დივიზია. ხო? ევროკავშირი საერთოდ ეს რაღაცა ცალკე რამ არის, მაგრამ მე აქაურს მინდა მივმართო, ვინც ამას საუბრობს და აი პაშინიანის პოლიტიკას და გასაგებია ეხლა, რასაც პაშინიანი აკეთებს, ნუ ეს მათი პრობლემა სომხების და ხვალდაძე შედეგს მოიმკიან ალბათ. ვისურვოთ, რომ კარგი შედეგი და ღმერთმა დაიფაროს, ეხლა იქაც რამე არეულობა. კარგი შედეგებამდე ძალიან შორს არის. ჩვენთვისაც ძალიან ცუდია, იმიტომ რომ ჩვენს დაახლოებით 9 მილიონი სომეხი ეროვნების მოსახლეობა ცხოვრობს და ჩვენთვისაც სომხეთის სიტუაცია არის სანერვიულო, ხო? მაგრამ აი ეს კითხვა, თქვენ იცით რომ ხელშეკრულებით სომხეთის საზღვარს თურქეთთან და ირანთან ვინ იცავს იცით? რუსი ჯარი დგას შემოგარო. სომხეთის ერევნის აეროპორტში ზვარტონუცში იცავდა რუსის ჯარი საზღვარს. ეხლა გაიყვანეს წლებს, მაგრამ ჯერჯერობით დგას, ეხლა არ ვიცი, არის რომ ალბათ ამ სასაზღვრო ჯარსაც გაიყვანეთ. ეს ამხელა მოცემულობა და მეორე კიდე ყველაზე მთავარი, ხო? რატომ არავის არ უჩნდება კითხვა რომ ევროკავშირი გინდა, რატომ არ გადის იმიდან SNG-დან სომხეთი? რატომ არ დაისვა ეს საკითხი? თუ გადაწყვიტა რომ ევროკავშირი მოლდოვეთიც არ არის. ხო, აი მაგათი მინდოდა მეთქვა, ხო? აი ეს არ გაინტერესებთ ბატონო ექსპერტებო და რომ ბზანდები და აქ რა ვიცი. აი ეს ამ საკითხს რატო არავინ არ იხილავს?
მოლდავეთი აგერ პირდაპირ ომშია, პირდაპირ როგორ რუსეთთან იცით რა დამოკიდებულება მაგრამ მაინც არის მაგრამ მაინც არის იმის წევრი, რა ქვია, SNG-ის წევრი. რატომ არ გადის? ჩვენ ხო გავაკეთეთ ეს ნაბიჯი, გახსოვთ თქვენ ძალიან კარგად, როდესაც ჩვენ საომარი მოქმედება ქონდა, სამაჩაბლოს რეგიონი დავკარგეთ, გავედით, ხო? არა, ეს მე ვერ გავიგე, რომელ ლოგიკაში ჯდება. არ ვიცი. კარგი, სომხეთმა ეხლა დაიწყო ეკოლუცია ევროპასთან, დაუშვათ, ხო, ეხლანდელი, მაგრამ აი მოლდოვა არა, დაართულია. ამას რა ახსნა გამაგებინეთ, ერთი როგორ შეიძლება იმ გაერთიანებაში იმ ოჯახში იყო, რომელი ოჯახის უფროსად შენ არ უნდებ ხარ, ხო? ისე რა გამახსენდა, იცით, ომის დროს ომი მოვიგეთო თბილისში, რომ მიშამ რა ქვია ის სამარცხვინო ის, ხო? ხო, და ბავშვები აბსოლუტურად ბიჭები იღუპებოდნენ და ამას ტაშმანდური ქონდა გამართული. აი ეს ამერიკა-ირანზე გამახსენდა, რომ აი ომი მოვიგეთ. რა ხდება ძალიან არეულია. ხო, ტრამპმა ეს ჩაიწერა, როგორც მე ომი დაამთავრა და ეხლა მიხედავს უკრაინას, იმიტომ რომ კუშნერი და უიტკოფი განთავისუფლდნენ თურმე და უკვე ჩამოვლენ და მიხედავენ უკრაინულ თემას. უკრაინულ-რუსეთის თემას. დიდი მადლობა. ბატონო მამუკა, ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები, მაგრამ ფაქტია ეს არის შეშლილი სამყარო, მსოფლიო. დღეს ნამდვილად ეს აბურდული არ ვიცი ეს რას. ნახოთ, დიდი მადლობა როგორც ყოველთვის საინტერესო საუბრისთვის. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისათვის და დიდი მადლობა კარგად გზავნდებოდეთ. ნახვამდის და მალე რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით ეთერში.